2016 წლის 1 აგვისტოდან რძის ნაწარმის მიმსგავსებული ტერმინების გამოყენება აიკრძალება. საქართველოს მთავრობის დადგენილებით რძის ტექნიკური რეგლამენტი ძალაში თავდაპირველად 2015 წლის 1 აგვისტოს შევიდა, თუმცა ბიზნესის შეუფერხებლად მუშაობისთვის მწარმოებლებს დაუდგინდათ ერთწლიანი საშეღავათო პერიოდი, რაც ითვალისწინებს ეტიკეტზე რძისა და რძის ნაწარმის დასახელების გამოყენებისას სიტყვა მსგავსის ან ებრის დატანას. 2016 წლის 1 აგვისტოდან კი რძის ტექნიკური რეგლამენტი სრულად ამოქმედდება და რძის ნაწარმის მიმსგავსებული ეტიკეტის სამომხმარებლო ბაზრიდან ამოღებული იქნება. რძისებრი და რძის მსგავსი, არაჟნისებრი და არაჟნის მსგავსი პროდუქტები სავაჭრო ობიექტის თარგმანებზე ჯერ კიდევ დევს. დავინტერესდით სასურსათო მაღაზიების მფლობელებისა და მომხმარებლების აზრით და ნატურალური პროდუქტების სავაჭრო სივრცეში გამოჩენასთან დაკავშირებით მათი მოსაზრებები მოვისმინეთ. Gavike ახალი კანონ პროექტის შესახებ რძის მაგვარ პროდუქტებზე, რომლის მიხედვითაც რძის ნაწარმით დამზადებულ პროდუქტებში აღარ იქნება სხვა წარმოშობის ნივთიერებები. ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ნატურალური პროდუქციის გაყიდვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია როგორც გამყიდველისთვის, ასევე მყიდველისთვის, ასე რომ ამ სიახლეს მივესალმები. ბუნებრივი ან ნატურალური რძის პროდუქტების ყიდვა ჩვენთვის მომხმარებლებისთვის ძალიან კარგია. რაც შეეხება არომატიზატორებს და სხვა ცხიმებს, რაც დამატებულია პროდუქტებში, ეს ჯანმრთელობას უნებს. მე მივესალმები ამ კანონ პროექტის, აუცილებლად უნდა განხორციელდეს. სწორედ ამ თემის განხილვას მიეძღვნა სურსათის ეროვნულ სააგენტოში რძისა და რძის ნაწარმის მწარმოებლებისა და იმპორტიორების შეხვედრა. სააგენტოს წარმომადგენლებმა ბიზნეს ოპერატორებს რძის ტექნიკური რეგლამენტის ის ნორმა გააცნეს, რომელიც მიმდინარე წლის 1 აგვისტოდან ამოქმედება და რძის შემცველი პროდუქციის დასახელებაში მსგავსის და ებრის გამოყენების აკრძალვას ითვალისწინებს. შეხვედრის ერთადი მიზანი იყო მიგვიწოდებინა მეწარმეებისთვის, რომლებიც რძის გადამუშავების სექტორში არიან ჩართული, ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ 1 აგვისტოდან აკრძალული იქნება ეტიკეტზე დაწერა სებრის, რძისებრის, ან რძის მაგვარი და ასე შემდეგ. მეწარმეებმა ფაქტიურად მზადყოფნა განაცხადეს ამის თაობაზე. იმდენად რამდენადაც ეს არის არამხოლოდ მათი ინტერესების დამცველი, არამედ მთლიანად სრულიად საქართველოს მომხმარებლების და მოქალაქეების ჯანმრთელობის დაცვა. სურსათის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით რძის ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნების შესაბამისად 2016 წელს 1760 ბიზნეს ოპერატორის დოკუმენტური შემოწმება განხორციელდა და ეტიკეტების წესის დარღვევის გამო 11 ბიზნეს ოპერატორი დაჯარიმდა. რძესა და რძის ნაწარმში მცენარეული ცხიმის მონიტორინგის პროგრამის ფარგლებში აღებული 87 ნიმუშიდან დარღვევა 12 ნიმუში გამოვლინდა. ბიზნეს ოპერატორების შეხვედრა დადებითად შეაფასა თავად რძის პროდუქტების მწარმოებელმაც და აღნიშნა, რომ ეტაპობრივად გადადგმული მსგავსი ნაბიჯების საბოლოოდ ბაზარზე ჯანსაღი პროდუქტების გამოჩენას შეუწყობს ხელს. რაც უფრო მეტი შეხვედრა იქნება, უფრო მეტი ინფორმაცია იქნება ჩვენთვის საჭირო და ძალაუნებურად წარმოებლებიც ნაბიჯ-ნაბიჯ მივალთო იმას, რომ საბოლოოდ გამოუშვათ ის პროდუქცია ყველა იმ საკითხის გათვალისწინებით, რასაც სახავს თუნდაც ეს ნებისმიერი ამ ხალხის ჩამოყალიბებული აზრი და დაყენებული ეს რეგულაციები. რომ თვითონ მომხმარებელი იყოს დაცული, მომხმარებელმა იცოდეს რა სჭამს, მომხმარებელმა უნდა იცოდეს რა სწავს, ეს სავალდებულია. 2015 წელს მიღებული რეგლამენტი მიზნად ისახავს რძისა და რძის ნაწარმის რძის შემცველი პროდუქტის წარმოების, გადამუშავების, დისტრიბუციის ეტაპზე რეგულირების ერთიანი პრინციპების განსაზღვრას და მომხმარებელთა უფლებების დაცვას. სოფელ დიოკნიში საჯარო სკოლის მშენებლობა აქტიურ ფაზაში შევიდა. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაფინანსებით 150 ბავშვზე გათვლილი ევროპული სტანდარტების შესაბამისი სკოლა შენდება. სკოლის მშენებლობა ახალი სასწავლო წლისთვის დასრულდება. მუშაობ უკვე 2 თვე ვიმუშაო, პირველი სართული გავაშენეთ, ეხლა მეორე სართულზე დავიწყეთ 2 დღეა და რაიცი, ვიმედოვნებთ, რომ აი სექტემბრისთვის, აი როგორც სკოლა დაიწყება, მე მგონი, რომ დასრულდება.
Shinagan Sakmeta Saministros Acharis Policies Department is Interpolis Eronuli Central Luri Bureau Saham Tipos of Tobis Samsa Huris Acharis Taguris Regional Luri Contas Verus Mtavaris Samar Tolosanam Shromle Mirto Blivachat Arabuli Honisebe Bishetagat Turkets Interpolis Mirz It Held Circularit Zemnil Sami Mokalaketa Agaves Androis Twist Sami Vetakawe Bulis Mimart Canonit Catvalis in a Bullet Sinasa Extraditio Procedura Bimim Dinareops. Interpolis მიერ წითელი ცირკულარით ზევნილი თურქეთის რესპუბლიკის სამი მოქალაქე ბათუმში დავაკავეთ. ამ დროისთვის სამივე დაკავებულის მიმართ კანონით გათვალისწინებული წინა საექსტრადიციო პროცედურები მიმდინარეობს. Stikia Imeret Shizlieri Tsumisheka Tatborilia Samtredis, Bagdad Sada Vanis Rayonebi, Kanet Kurda Sahnav Satesimit Abitaziane Buleshida Sasoplogzebi, Vanshika Daurebel, Tsumisheka Tramdenimem Dinareadita, Tatborilia Sats Horebeli Sahleb, Mosahlebas, Armiet of the Ba Electroenergia da Bunebriviari, Tsumisheka Kansakutrabit Sopelip Zwain Dazaral the Sadat Alisats Horebel Sahleb Shevida, Asevedat Borilia Sahnav Satesimit Abi, Mosahleba Dahmarebas, It Hoskam. Special group have been shaken a problem, but Zaralis Motsuloba under that, you know. Sahlebi, I can be cut with its art to health. Qualapedi. Mishedega died for us, Nate Sevi, Sahlevi Shower, that took him a Sime, Sarcho Sanogona, Qualapedi's art, Daikhov, Skulpaka Sahonel, Skulpaka, Fino Levida. Ეს გამოიწვია ყველაფერი ამ დინარის გაუწმინდელობა. Წვიმას არ გადაუღი, ასე რომ ჯერ ბოლომდე დათვლი არ არის ზარალი, მაგრამ ზარალი ძალიან დიდი არის. თითქმის მთელი ვანის და ბაღდადის რაიონი არის დაზარალებული, შეიძლება ითქვას. წაღებულია უამრავი ხიდი ბოგირი. სოფლის მეურნეობის ნათესები არის განადგურებული, დამხშვალი არის ფრინველი, ზოგადად ცხოველებიც კი და დათვლილია ოჯახები.